διακτηρίες πατρονικά φράση που έχει χρονορία ουρατάρσε από το ρόκο να με δεκέτει η πίση μου με σπατικό του λεγόμενο σιωτσίλη αν ράνε γρυγαλέ με βαθμό σύντα. Μόλι άνοιγε. Μόκλεο αντίανη, πέρκετι, ασέτη, άρασεβου, πίρτα πίρ. Μίντα γκίτχρα, άρασεβου, κρτσέλο αντίανη, διπλωματίου ριμπτζόλα, πολιτικού ριμπτζόλα, ρομελ τσουένουνα. Βέτσα το τροίκο τσάρματεμπουλή, σαν του χαρό τρέσει τζάλιεν τσάρματεμπελία, βίνα ήταν το γαμμένο μαχαιρίζου πλευάμ. Γάμο ατσχαντά, ο ρίτσλι σου κάντα αχλοβίτε, γκρετσό τεμπουλή. Τάτποβι πολιτικά, ρομελμα τσρούλη κράχη γανιτσάντα. Τα ράντενα τεπεκτούρι κοζ δάτφοβης πολιτικά Ρουσετάν ατσένα αμ χελ σεκρουλεβά μάτς. Μη ουχέναμε τα μισά είσαι τα τσουτσί τίγου ουάμραβοι πακτή ανταμιανεβής κατάτσεβής είχο εγκρετσόντεμπουλη πορτεριζάτσι σαν ουμαύτου χαρτεβής γάπμις τα άχαλη μίτσεβής μητάτσεβής ουάμραβοι μτσιτελουμπά ατσέρουμ Ρουσετάν αρανάρι δάτφοβα αργαμόβα. Και να μας φεύγουν ποντίτη. Πολιτικούρη οπόσυσια μας φεύγουν ποντίτη χέλη σου πλευά σάντρε. Ματσιέ έτσι, γα έξελεβει να του προ κάργει ο προ κίτσε πόζιτσιε βίταν, μαγρά ματαρτσίες, αχύρεμπα, εσύ ο Ιωάννη Σουλής αχύρεμπα, ρομό μάτς. Και μια ζρίτη. Πήραντι ουσαπτχόεβα, ανατσουάλα, προσωρετ, κουέχνης ουσαπτχόεβα, ανατσουάλα, πήραντι ουσαπτχόεβας, εις πικρόψ, τάβης, ακτίβεψε, εις ευρωμέλης ρουσετσιακ, τα πίζικουρατ. Ζάλια Νεσινία, Πούτιν, αμασία, πρόβλημα κοίτα. Τα τσίνα αμδεγκόπα, πρίνσιπουλ, ο πονηρέμπα, ρωσέτα να μτζουμπινέ, ένι μοτσελεκά. Ένι μοτσελεκά, μου ήταν να ισούρουν προδάμψιμ τα σιτουάτσια. Τα ουπρό μέτι, τα μέτι, τα αργοβεβία, ρωσέτη μχρήτα, σαν καρτού συντέρεσε πιστίνα αμδεξάχε. Ξέλω ότι αν ο Ζόλαση που είναι πριν, τσουέν του πρίνσιπου λα του ήταν μασέπτ. Κάβι μαρτζουέπτ, μην ήταν. Ιστορίε Μάρταλ Χάρεσουάρτ, μαγραμ του γάμο βίτσεν τσούμο κλεόμπα, σιγουέ σιντεβά, ρασά τσάμψου τα σάκετε, σου είναι χέλη σου πλευά, του αμ αψολτούρα τα ουαζρο, τα μάουνε μπλουρ, πόρματ, αμπασίν καρασίνισα, του αμπασίτζε καρασίνισα, γάβα ξέλεπτ. Ζάσκαρα τσιχσιχεύητα. Δα. Ας έτσι τουίτ μηχανή που τσιλόμπεψ. Μη βιγεπτήσε. Μασίν δίδι σανσί αρόμ, τέλμα ψοπλίωμ, χέλη δαϊβάνος αν προβλέμαζε. Άμι σαμ τσουχαρο νίσνεβι σάχεσια. Ρογορτ σουιτσίτ, αναλογή ουρί. Ζούστατ αναλογή ουρί. Τιτ μισε έρθει έρτζε. Προβλέμα, άρε σαμ τσουτας. Ουκραίνα σίδα, ρότσας ψοπλίωμ. Ρούσετς έτσι τα ουεβά, άμσε τους πίρτα περιμνήσουν λόμπιτ, Ουκραίνης τα ουβάζα, εις Σακαρτώλου σάρτω τα ράξανε. Ψτάβει σου πάλι, Σαμπκαρος, Ράντα Ρεβίταν, Σακαρτώλου, Τσαμόιξνε. Τσαμόιξνε, η Μητόμρομ, Τσιόν Μαχέλη σου πλεβάμ, Γάκετα, Κόελα Περί, Ρόμ, Τάβει σου πάλι, Σαμπκαρος τους, Ετκουαρόμ, εις Ρούσετταν ουρτιερτόπας, Σετζλεψ δε ουμαγατώτ τα αλάγεψ. Εσύ είχο Γαρίβασουλής ίντερουιεψίτ, BBC-ζε, εσύ είχο μις γαμονατκόμψετς Γαέροσι. Έχα σετσουαλέ, εσύ ρητορικά, μαγράμ ουκο Γκουιάν άρε. Μαγράμ τζομπία, μαϊντ Γκουιάν, βιντρέ, γαξελόν, ει μαύνε μπλουμπά, ρασά τσόριτσελ, τσάντιοντεν. Εσύ είχο στρούλι μαύνε μπλουμπά, τα ερή, φουνταμεντούρι, ίντερεσεβι, γαλάτι. Βίσα τσε άρτζερα, ει άρι πέτσι, αντζάλιαν, μικερ ζόεμπουλ. Στρούλι αψούρδιε, ρασνίσνο. Χέλη σου πλέπα, ούνα μίχτες ρο, σεβεδίτ, καρασίν αμπασίτζης τσίχσι. Ες αριστρούλιατ μαύνε μπλούρι πόρματιδα, πλέγητη μουρ, σαπουτσλουέν έτσι σαν ρο, μαν πόρματιτ, εις χαλχεβίν τσουρουσέτ ζε μουσαόψ, ούρτι ερτεβά, πυρδα πυρί, ασέτη χάζια, κουρτι ερτοβίς ρουσέτα. Αν τσουχάρουν τα ασέτη χαλχή, γεία, μομουσαόε, ρουσέτ ζήντερεσέψε, τσουέμ σταυροβασί άρεσε. Πάτα Ζακαρέσιους γουλισχμόπ μαγαλιτάτ, γουλισχμόπ πάτων Βολσκής, γουλισχμόπ πάτων τύτων Αμπασίτζες. Αμήτωμ, τα ράτκμαούντα μάτ τσιρτιλόβαν Μάρτουελς.
რომელიც ღმერთმა უწყის იქ, რაზე ეჩურჩულება ეს ორი ბატონი ერთმანეთს. ფაქტია, რომ საქართველოს ინტერესების დაცვის იქ ჯერჯერობით არაფერი არ გვინახია. თუ დააკვირდით, გუშინ, როდესაც სეპარატისტები და პუტინი აწერდნენ ხელს ამ ხელშეკრულებას, პირველ რიგში იქ იჯდა ამ დარბაზში კარასინი. პირველ რიგში. წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ამ კაცს, რომელიც ესწრება, რომელიც წარმოადგენს, არამხოლოდ ესწრება, არამედ წარმოადგენს იმ ხელისუფლებას, ვისაც საქართველოს არამხოლოდ კუთხეების ანექსია, არამედ მთლიანად გაუქმება ჩვენი თავისუფლებისა, ჩვენი დამოუკიდებლობის აქვს მიზნად, აი ამ ადამიანს შეხვდე და თქვა, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ეკონომიურ საკითხებზე. ეკონომიკაზე თუ გავაგრძელებთ რუსეთთან ლაპარაკს, ეს ნიშნავს, რომ ვეგუებით და ვაღიარებთ, არამხოლოდ ვეგუებით, არამედ ლეგიტიმურობას ვაღიარებთ იმ ხელშეკრულებისა, რომელიც მათ დადო ჩვენს ერთ-ერთ რეგიონთან, სეპარატისტულ რეგიონთან, აფხაზეთთან. ამიტომ ეს სრული სისულელეა და სიბეცეა, პირდაპირ ვამბობ ამას, და მოუხმონ სანამ არის გონიერება ჯერ კიდე სადღაც კუთხე კუნჭულში სიტუაციის, მოუხმონ გონიერებას და გადადგან სწორი ნაბიჯები, იმიტომ რომ რუსეთთან ამ წუთას გაგრძელება ამ ურთიერთობის ვიმეორებ არის ლეგიტიმაცია, დაკანონება იმისა, რაც გუშინ მოხდა. ანუ ფაქტიურად შეგუება იმასთან, რომ საქართველო დათმო რაღაცნაირად თავისი ძირძველი კუთხე და მიწაწყალი. გულისხმობ ეკონომიურ ურთიერთობებს. ამ წუთას რუსეთი საქართველოსთან იმყოფება ეგრეთ წოდებულ ჰიბრიდულ ომში. ჰიბრიდული ომი არის, როგორც იცით, ახალი მეთოდი საბრძოლო მოქმედებისა, რომელსაც იყენებს რუსეთი ამ წუთას უკრაინის წინააღმდეგ. ის ასევე იმყოფება ჰიბრიდულ ომში საქართველოსთან. რას ნიშნავს ჰიბრიდული ომი? ეს არის ეკონომიური, ფსიქოლოგიური, ინფორმაციული, პარამილიტარული, პოლიტიკური ბრძოლის ასეთი ნაზავი. ყველა ამ კომპონენტს რუსეთი იყენებს და ამას საკმაოდ დახვეწილად აკეთებს ის უკრაინაში და ამას გვიკეთებს ჩვენც. როგორც ვიცით, რუსეთის საინფორმაციო საშუალებები ბომბავენ საქართველოს მოსახლეობას თავისი პროპუტინური პროპაგანდით. ეს სრული იდიოტიზმია, ბოდიშით. აი მას უპასუხებს, ეს სრული იდიოტიზმია. ჯერთი ანექსია არ განხორციელებულა წინა ხელისუფლების დროს და აფხაზეთს ომი მოხდა 1993 წელს, ანუ შევარდნაძის პერიოდში, მაგრამ ამის გადაბრალება არ შევარდნაძეზე არ იქნება სწორი და მითუმეტეს არც სააკაშვილზე. ამის გადაბრალება და მთავარი დამნაშავე არის რუსეთი. დღევანდელი ბოროტების იმპერია, რომელსაც მეზობლებად ჭირდება ან მტრები, ან ვასალები. ჩვენ უნდა ვამჯობინოთ და გაუძლოთ ამ მტრობას, იმიტომ რომ ისტორიის სწორე მხარეს ვარ. თავისუფალი სამყარო არის დღეს უკვე გამოფხიზლების ფაზაში და ეხა სულმოკლეობა არის დამღუპელი საქართველოსთვის. ყველა როგორც ერთი უნდა დავდგეთ ფეხზე, არა აქვს მნიშვნელობა ამ წუთას პოლიტიკურ შეხედულებებს, თუ მავნებელი არ არის ადამიანი და პოლიტიკური ჯგუფი, დღეს მან უნდა არჩიოს რუსეთთან პრინციპული წინააღმდეგობის, პრინციპული ოპონირების რეჟიმი. ყველანაირი დათბობა არის განწირული ამისთვის. რაც შეეხება ამ ხელშეკრულებას, ამ ხელშეკრულებაზე პირდაპირ გეტყვით. ეს არის ბუნებრივია უკანონო ხელშეკრულება, იმიტომ რომ საც ეთნიკური წმენდა ჩატარდა, იქ არ შეიძლება რაიმე კანონიერი ხელშეკრულება გაფორმდეს. ეს თვითონ გასულია ეს მთლიანი რეგიონი სამართლებრივი ჩარჩოებიდან, მას არ ცნობს არანაირი საერთაშორისო სამართლის სუბიექტი. ბუნებრივია ამ ხელშეკრულებას უკვე გამოეხმაურა თავისუფალი სამყარო. ამ წუთას მაგალითად უკვე ხელთ გვაქვს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ეს ხელშეკრულება არის ანულირებული, სრულიად უკანონო და თავშივე ძალის არ მქონე, ვინაიდან შეერთებული შტატები თავისუფალი სამყაროს ეს ლიდერი ქვეყანა აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ყველა ქვეყანა, რომელიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს, არ აღიარებს ხელშეკრულებას როგორც ასეთს, იმიტომ რომ ეს არის ფიქცია. უბრალოდ რუსეთი ცდილობს, რომ რაღაცნაირად ეს ველური აბსოლუტურად უკანონო, ესეთი ტანკებით, ეთნოწმენდით, ადამიანების გატაცებით, სროლით მიტაცებული მიწები რამენაირად დაიკანონოს. ეს ხელშეკრულება არის ასეთ ფერუმარილი მთელი იმ სიველურეებისა, რასაც რუსეთი წლების განმავლობაში აკეთებდა. სინამდვილეში ეს ვერ გამოდგება როგორც კოსმეტიკა, იმიტომ რომ ვიმეორებ, თავისუფალ სამყაროს აქვს გამოცდილება უკვე საკმაო პუტინთან ურთიერთობის და ის გამოფხიზლების ფაზაშია.
იცით რა, ეს მომიზაზებები არ დამთავრდება. მე მესმოდა ხშირად, რომ კულტურა და პოლიტიკა გაყოფილია. რუსეთში კულტურა ემსახურება პოლიტიკას, იცოდეთ, ისევე როგორც რელიგია ემსახურება პოლიტიკას და მით უმეტეს ეკონომიკა ემსახურება რა თქმა უნდა პოლიტიკას. ამიტომ ამის გაყოფა არის თავის მოტყუება და რაც თავარია, მცდელობა ხალხის მოტყუებისა, ქართველი ხალხის მოტყუებისა. ეს არის ძალიან ძალიან როგორც მინიმუმ სიბეცე და როგორც მაქსიმუმ მავნებლობა ერის ფუნდამენტური ინტერესებისა. არანაირი ეკონომიური ურთიერთობები არ შეიძლება საქართველოს კონდეს თავის ოკუპანტთან. იმიტომ რომ ეკონომიკა რუსეთში არ არის თავისუფალი. ეკონომიკას მართავს მთლიანად რამდენადაც შეუძლია კრემლი. თუ თქვათ რომელიმე ცალკეული ბიზნესმენი რაღაცას აქ გააკეთებს და ეს არ იქნება მაინდამაინც ძალიან მსხვილი ბიზნესმენი, შეიძლება მას ამის საშუალება მივცეთ, იმიტომ რომ ის შექმნის თქვათ აქ რაღაც სამუშაო ადგილებს, მაგრამ როგორც ქვეყანასთან ჩვენ ამ წუთას ვიყოთ მას ეკონომიურად დამოკიდებული, ეს არის წარმოუდგენელი. რაც შეიძლება მალე უნდა ნელ-ნელა ეს ეკონომიკური ეს კავშირები გადავიტანოთ თავისუფალი ეკონომიკის ქვეყნებში და განთავისუფდეთ ამ წავართოთ რუსეთს ეს ბერკეტი ჩვენზე ზემოქმედების. რკინი გზა, ისევე როგორც ავარო კახეთის გზა, არის აბსოლუტურად გამორიცხული რაღაცა, ვინაიდან ეს არის საქართველოსთვის, არ ვიცი, აი ზურგში ლახვრის ჩაცემა, იმიტომ რომ რუსეთისთვის დამატებითი სამხედრო კომპონენტის ჩუქებას უდრის პირდაპირ. ეს გზა იქნება აუცილებლად გამოყენებული შანტაჟისთვის, ეს გზა იქნება კიდევ ერთი შემოსასვლელი და კიდევ ერთი საომარი მოქმედებისთვის ძალიან ხელსაყრელი კომფორტული ინსტრუმენტი რუსების ხელში. ამიტომ არც რკინი გზის და არც ავარო კახეთის გზის გაკეთების შანსი არ არის. ამის დაშვება უბრალოდ გამორიცხულია. ну мне гитхат, რომ та оценების ხელისუფლება ყველა ის ინსტრუმენტი შეინარჩუნა, რომლის გაუქმების დაპირებითაც მოვიდა ხელისუფლებაში. პირველ რიგში ეს არის ეგრეთ წოდებული უკანონო მოსმენების ბერკეტი, ეს არის ასევე მოწმის არა სასამართლოში, არამედ პოლიციასა და პროკურატურაში დაკითხვის საშუალება და კიდე რამდენიმე ინიციატივა, რომელიც მათ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დაიკანონეს და არათუ შეიძლება მას პირიქით გაზარდეს. დღეს ბევრად მეტ ტელეფონს უსმენს უკანონოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვიდრე ეს იყო წინა ხელისუფლების დროს. ესეა ნამდვილად. ასევე ციხე ისე მთლიანად კონტროლდება ასეთი კრიმინალური სექტების და კლანების მიერ. ესეც დაპირება იყო, რომ ციხეში სიტუაცია გამოსწორდება და კი არ გამოსწორდა, გაუარესდა. როგორც ვიცით, ყოველდღე ხდება ინციდენტი, ყოველდღე ხდება წამების ფაქტები, ყოველდღე ვიღაცა თავს იკლავს ან კლავენ ან გაურკვეველ ვითარებაში იღუპება. მოკლედ სიტუაცია მართლაც საგანგაშოა, ასე რომ მოსმენებს რაც შეეხება, აქაც სახარბიელო მდგომარეობა არ აქვს ხელისუფლებას. თუ ამ ორ კანონს შორის მეკითხებით, რომელიც ჯობს, ხმალაძის კანონპროექტის ჯობს, იმიტომ რომ იქ მოსამართლე იქნება უფლების გამცემი კანონიერ მოსმენაზე. თუმცა მაინც უკანონო მოსმენა სახელმწიფოს ისეა მოწყობილი, ეგრეთ წოდებული ეს ოპერატიული ტექნიკური განყოფილება, ეგრეთ წოდებული ოტო, რომ იქ უკანონო მოსმენები მაინც შესაძლებელია. ჩემი აზრით საჭირო არის იქ ისეთი ორგანო ჩაერთოს, რომელსაც არ ექნება პირდაპირ ინტერესი ამ უკანონობის ჩადენისა, ანუ არ იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი. მოსამართლეებს, ვთქვათ, სასამართლოს შეუძლია ყავდეს მუდმივი წარმომადგენელი ამ დეპარტამენტში. აი ეს თუ დაემატება ამ კანონპროექტს, კარგია, მოსამართლეს შეუძლია პირდაპირ თავისი გადაწყვეტილებით დანიშნოს ესეთი პრაქტიკა და შემდეგ ეს
მუდმივად განახორციელონ უკვე საქმის კეთებისას, რომ წარმომადგენელი სასამართლოსი იყოს იქ რეალურად. ნებართვის გარეშე არ მოხდეს ამ აპარატების ჩართვა. ეს იქნება გამომრიცხავი ფაქტი. მეორე მხრივ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, გარკვეულ შემთხვევაში უნდა შეეძლოს ამის გაკეთება, ბუნებრივია, მაგრამ ის ტოტალური სახე, როგორც დღეს არის, ათობით ათასი ლაპარაკი იწერება და ნე იმ შემთხვევაში, თუ მათ ეს მოუნდებათ, შემდეგ მოხდება ამის გაშიფრა. ასე ხდება ეს. როცა უნდა პირდაპირ ლაივში ისმენენ. არ არის პრობლემა. ასე რომ ძალიან მაინტერესებს სად არის ხალხი, ვინც გახკიო და სისტემა უნდა დაინგრეს, განსაკუთრებით მომღერლები და ხატრები და არტისტები, ჩემი ნაცნობების დიდი წრე, რომელიც ასე თავგამოდებული მაღალ ხმაზე გახკიოდა. ეხა არ ვიცი რა სიცავენ, იმიტომ რომ ამათი ხმა არ გამიგია, კრინტი დაძრული, არც წამებაზე, არც მოსმენებზე და არც დანარჩენ არაფერზე. საინტერესოა სად, რომ სოროებში ეს ხალხი შეძრალი. თუმცა ცნობილია რა არის. ეს არ არის მხოლოდ ეკონომიკური ბერკეტები, საერთოდ ეკონომიკური ბერკეტები შეიძლება შედარებით ახალიც კი იყოს რუსეთის არსენალში. ის როგორც წესი ეყრდნობა